სათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. როდესაც მოწაფეები დაბრუნდნენ ქადაგების შემდგომ, უფალს ახარეს, რომ უფალო შენი სახელით გვემორჩილებიან ეშმაკები. რაც შენ დაგვავალე, რომ ჩვენ უნდა გვექადაგა, უნდა აგვედგინა თქვათ მკვდრები, უნდა განკურნებული იყო თქვათ სნეული, უძლური, ეს ყველაფერი აღვასრულეთ. და მაცხოვარი ეუბნება, რომ ნუ გიხარია ის, რომ შენ გემორჩილება ეშმაკი. არამედ გიხაროდეს ის, რომ შენი სახლები დაიწირა ცხოვრების წინგში. რა არის ჩვენი ეს მიზანი ქრისტიანისა, ვინც ვისწრაფით ჩვენ სამოთხისკენ. ჩვენი ნამდვილი სამშობლო, ჩვენი მყოფობის ადგილი. ეს საოცარი და საკვირველი რამ. ეხლა ერთი წერილი თუ რა არის სამოთხე და ჩვენ წინ რა გველოდება. ვის ვკითხოთ, ვინ გვეტყვის რა არის სამოთხე? ვკითხოთ ორ ადამიანს, რომლებმაც ის საკუთარი თვალით იხილეს. იოანე ღვთისმეტყველსა და პავლე მოციქულს. ანგელოზთა მიერ მაღალ მთაზე აყვანილმა იოანემ ნახა წმინდა ქალაქი, ზეციური იერუსალიმი. ეს ქალაქი ოთხკუთხა, დიდი და მაღალია, 12 საღდენი აქვს და თითეული მათგანი ძვირფასი ქვაა. 12 კარიბჭე აქვს, თითეული მათგანი მარგალიტია. იქ არ არის ქნილი ტაძარი, რამეთუ იქ უქნელი ტაძარია. იქ თვით ყოვლის მპყრობელი ღმერთია, რომელსაც სადა მიწა თაყვანს სცემს. იქ არც მზია და არც მთვარე, რადგან დღითა და ღამით მანათობელი და დაუვალი, დაუღამებელი ნათელია ღვთაებრივი დიდებისა. და წარმიყვანამე სულვითა თასა მაღალსა და დიდსა და მიჩვენამე ქალაქი წმინდა იერუსალიმი, გარდა მომავალი ზეცით ღმრთისაგან. მაგრამ ეს ქალაქი მხოლოდ ასახვაა სამოთხისა. მისთვის რომ შეგვეხედა, ირწმუნებდნენ ჩვენი თვალები, მაგრამ გონება ჩვენი ვერ შესწვდებოდა. პავლე მესამე ცამდე იქნა აღბაზებული. სამოთხეში მან რაღაც იხილა, რაღაც ისმინა, მაგრამ რა? მე ისეთი რამ ვიხილე, ამბობს იგი, რაც ჩვენს თვალებს აქამდე არასდროს უხილავთ და ის ვისმინე, რაც ჩვენს ყურებს არასდროს სმენია, რაც ჩვენს გულს არასდროს სურვებია, რომელი თვალმან არა იხილა და ყურსა არა ესმა და გულსა კაცისასა არა მოუხდა, რომელი განუმზადა ღმერთმან მოყვარელთა თვისთა. ისეთი რამ ვისმინე, რის განმარტებას ადამიანს არ შეუძლია, რომელ არაჯერ არიან კაც და სიტყვად. ორმა ადამიანმა თვალნათლივ იხილა სამოთხე. ღვთისმეტყველების არწივმა იოანე მახარებელმა და რჩეულმა ჭურჭელმა პავლემ და მაინც ბუნდოვნად
და იდუმალად ლაპარაკობენ ამაზე. შესაძლოა კი მათი სიტყვებიდან მიხვდე რა არის სამოთხე? არა, ხოი სამოთხეო, ჩვენ შეგვიძლია მოგიპოვოთ, მაგრამ გონები წვდომა შენი არ ზალგვიც. კითხოთ თვით იესო ქრისტეს. წმინდა სახარებაში იგი ამბობს, რომ სამოთხე კეთილი თესლია, რომ ის სანუკვარი განძია, წიაღია აბრაამისა, მაგრამ ამ შედარებებით არის შესაძლებელი მივხვდეთ რა არის სამოთხე? არა, ხოი სამოთხეო, ჩვენ შეგვიძლია მოგიპოვოთ, მაგრამ გონები ჩვენი წვდომა არ ზალგვიც. იესო ქრისტე განხორციელებულო სიბრძნე ღვთისა, უფრო ნათლად გითხარი, რა არის სამოთხე? ორამეს იცხადებთ, ამბობს ის, ეს საუკუნო ცხოვრება და უსასრულო სიხარულია. უხაროდეს გულთა თქვენთა და სიხარული თქვენი არავინ მიგიღოს თქვენგან. საუკუნო ცხოვრება. ქრისტიანო, წარმოიდგინე ამ ქვეყნიური ბედნიერება, დიდი ან პატარა, სრული ან ნაწილობრივი. მაგალითად, მთელი მსოფლიოს მეფე, მონარქი რომ იყო, ბრძანებელი ყველა ოლქისა და მტერი არ ყავდეს, არ იავადმყოფო, იხარო, სევდა არ განიცადო, იყო შვენიერი, დიდარი, სახელოვანი. სწორედ ესაა ყველაზე დიდი და შესაძლო ბედნიერება დედამიწაზე. მაგრამ ეს ყოველივე ბედნიერება არ არის, რადგან რამდენი წელიც უნდა იცხოვრო, ოდესმე მოკვდები და ყოველ წუთს სიკვდილისა უნდა გეშინოდეს. ეს შიში უბედურს ხდის, თვით ბედნიერებაშიც არ გიქნება ამ ქვეყნიური ყველა სიკეთე, რამეს მცირე ნამატი ან სიუხვე, მაგრამ წარმოიდგინე, რომ არასდროს მოკვდები, მაშინაც კი როცა სიკვდილის შიში აღარ ამწუხრებს შენს გულს, ეს მცირედი ბედნიერებაც ვერ დაიოკებს შენს სურვილებს. სულ რაღაც გაკლია და მისკენ ისწრაფვი. ბედნიერი ხარ, მაგრამ უფრო დიდი ბედნიერება გინდა. ეს ზედმეტი ბედნიერება უბედურს ხდის, მაშინაც კი, როცა მკვდავი ხარ. თუ მკვდავი ხარ, ყველაზე დიდი ბედნიერებითაც უბედური ხარ. თუ მკვდავი, მცირედი ბედნიერებით ხარ უბედური. ხოლო ყველანაირი ბედნიერება რომ ქონოდა, როგორცაც შენი გული ისურვებდა და არც სიკვდილის აღჩინებოდა, რა ცხოვრება იქნებოდა ეს? ბედნიერება ქონდა, სიმდიდრე და მათი დაკარგვისა არ გეშინოდა. ჯანმრთელი ყოფილიყავი, ავადმყოფობის შიში არ ქონოდა. არ შეეწუხებინე შურს, ნებას არ დაემწუხრებინე, ვერ მოეტაცებინე სიკვდილს, მარად ნეტარი ყოფილიყავი. გეცხოვრა საუკუნოდ, ანუ ამ ქვეყნიური ყველა სიკეთე ქონოდა და ამასთანავე უკვდავება, რა ცხოვრება იქნებოდა? სამოთხის ცხოვრებაც ასეთია, დაუსრულებელი სიხარული, სრულყოფილი სიხარული, ყოველივე ერთად თავმოყრილი, რადგანაც უკიდოგანო და ძლიერია სიხარული, მთელ მარადისობაში ამდენადვეა ის ერთიანი თითოეულ გაელვებაში, ყოველგვარი ცვლილების გარეშე. ტბები მთელი ნეტარებით, მთელ მარადისობაში და იმავე ნეტარებით ტბები მარადისობის ყოველ გაელვებაში. როგორი ნეტარიც ხარ მარადიულ ცხოვრებაში, ასეთივე ნეტარი ხარ იმავე მარადიულ ცხოვრების ყველა წუთს. რასახის ბედნიერებაა ეს? ზღვა მლაშეა. წარმოიდგინე, რომ ციდან წყლის ერთი წვეთი ვარდება და ზღვას ატბობს. შეგიძლია გაიაზრო, რაოდენ ტკბილია ეს წვეთი?
წარია ჯოჯოხეთი, მაგრამ მაშინ სამოთხისეული სიხარულის ერთი წვეთიც რომ ჩავარდნილიყო, მთელ სიმწარეს განაქარებდა, ცელს ჩააქრობდა, ცრემლებს შეაშრობდა და ჯოჯოხეთი სამოთხედ გარდაიქცეოდა. შენ შეგიძლია ჩასვდე თუ როგორია ეს სამოთხისეული სიხარული? რომაელები ომობდნენ და იმარჯვებდნენ. გამარჯვებული მეომრები თავიანთ ქალაქში ბრუნდებოდნენ. ქალაქის კარიბჭესთან მოკეთეები, მამები, დედები, ძმები მიდიოდნენ, რათა ენახათ, ვინ გადაიცოცხალი და ვინ დაიღუპა. მათ შორის ერთი ქვრივი იყო, რომელსაც ერთადერთი ვაჟი ჰყავდა ომში გაგზავნილი. იდგა ქვრივი და სხვებთან ერთად თავის ვაჟს ელოდა. ხან შემოსვლას ეკითხებოდა მის შესახებ, ხან კი თვითონ ცდილობდა შორიდან გაერჩია ის. სათხარ შვილო, ამბობდა იგი, ქალაქში რატომ არ შემოდიხარ? რატომ არ ჩანხარ? სად შეყოვდი? და როცა მიხვდა, რომ შვილს ვეღარ იხილავდა, რადგან შეიტყო, რომ ბრძოლაში დაიღუპა, ხმამაღალი უნგეშო მოთქმა და მკერდში ხელის სემა დაიწყო. უცებ ვაჟს ცოცხალს ხედავს, მისკენ გარბის, ეხევა და კოცნის. საბრალომ ისე გაიხარა, რომ ზედმეტი სიხარულისგან სული განუტევა. იქ, სადაც ცოტა ხნის წინ დედა დასტიროდა შვილს, ახლა შვილი დასტირის დედას. შეგიძლია კი წარმოიდგინო, როგორი იყო დედის სიხარული? ერთი დღე, ერთი წელი, მთელი ცხოვრება რომ გაგრძელებულიყო, როგორი იქნებოდა ის? იმ სიხარულთან შედარებით, როგორიც ცოცხალი შვილის დამნახავმა დედამ ერთი წუთით განიცადა, სამოთხისეული სიხარული განუზოლა დიდია. ის არა ერთ დღეს, ერთ წელს, არამედ მთელ უსასრულო მარადისობაში გრძელდება. ანუ ყოვლად სრულყოფილია. სრულიად ერთიანია. შესაძლებელია კი წარმოდგენა, როგორი სიხარულია ეს? უფრო მეტიც სიხარული, რომელსაც ვერაფერი წაგართმევს, ვერც მტრიშური, რადგან იქ სამყარო უშფოთველია, ვერც მეტუღუმართობა, რადგან ირგვლივ უწყვეტი ნეტარებაა, ვერც ნეულება, რადგან უსნელი ჯანმრთელობაა, ვერც სიკვდილი, რადგან ცხოვრებაა დაუსრულებელი. უხაროდეს გულთა თქვენთა და სიხარული თქვენი არავინ მიგიღოს თქვენგან. სამოთხე უკვდავი ცხოვრებაა. იქ ღვთიური ცხოვრებით იცხოვრებ, ღმერთთან ერთობაში გიებ, ღვთიური ყოფნის ზიარი იქნები. ღმერთივით საუკუნოდ იცხოვრებ. სამოთხე დაუსრულებელი სიხარულია, რამოთუ იქ ღვთიური სიხარულით იხარებ, ღვთიური მეფობით იმეფებ, ღვთიური დიდებით განდიდები, ერთი სიტყვით, ღვთის ჭვეტით თვითონ შეიქმნები ვითარცა ღმერთი. იგი ღმერთია ბუნებით, შენ მადლით ხარ ღმერთი, როგორც გავარვარებულ რკინაში ცეცხლი და რკინა არ განიყოფა ერთუთვისგან, არამედ ერთი მთლიანია, სამოთხეშიც ასევეა. არც ღმერთი განეყოფა ნეტარს და არც ნეტარი ღმერთს. ნეტარებაში ორივენი ერთიან შეადგენენ. ორთავეს საუკუნო ცხოვრება აქვს, უსასრულოა ორთავეს სიხარული. მსგავს მისა ვიყვნეთ, რამეთუ ვიხილოთ იგი, ვითარცა იგი არს. აქ მას ვერ ხედავთ, მხოლოდ გვწამს და ამ რწმენაშია მთელი ნეტარება ეკლესიისა. ვერ ხედავდე და გწამდეს, ნეტარ არიან, რომელთა არა უხილავ და ვრწმენე. იქ მას ვიხილავთ ისეც,
როგორიც არის და წმენას აღარ ექნება ადგილი. სწორედ ამაშია სამოთხისეული ნეტარება. კი არ წამდეს, არამედ ხედავდე. მსგავს მისსა ვიყვნეთ, რამე თუ ვიხილეთ იგი ვითარცა იგი არს. იქ აღარ არის წმენა, ამბობს მოციქული, რადგან იქ ხილვაა, იქ ხედვაა, საბურბელი აიხადა, ბრწყინავს სინათლე, იქ არ არის სასოება, რადგან უკვე არის ნეტარება. შეწყდა მომავალი, იხილვის აწყო, იმ მხოლოდ სიყვარულია, ვინაიდან ის უმაღლესი მადლი გვიყვარს, რომელსაც ვხედავთ. ჩვენი გონება ხედვით აღივსება, გული კი ნეტარებით, გამძღე გამოჩინებასა, დიდებისა შენიცასა. ყოველივე თქმულიდან თუ მიხვდით რა არის სამოთხე, ჯერა რომ ვერა, რადგან რამდენიც უნდა ილაპარაკოს ადამიანმა ამ საგანზე, სათქმელს ვერ იტყვის, გრიგოლ ნოსელის ამასვე ამტკიცებს. ღირსეულად ვერაფერს გიტყვი, ხოი სამოთხეო, ჩვენ შეგვიძლია მოგიპოვოთ, მაგრამ გონებით ჩვენი წვდომა არ ძალგვიც. ამინ. აი ჩვენ ადამიანები ამას ვესწრაფვით. ჩვენს ნამდვილ სამყოფელს, ჩვენს ნამდვილ სამშობლოს. ამიტომ შენ ყველაფერი უნდა მოიშორო იმისთვის, რომ თავარი მიიღო, სულის ხონება და ღმერთთან ყოფობა და ღმერთმა ჩვენს ამისი ნიჭი და უნარი მოგცეს. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა დაგვირთხოთ.